როდესაც განსაცდელი დაგატყდება თავს და მტერი მდინარესავით მოგადგება, მე მინდა იცოდე, რომ ეს ჩემგან იყო. შენი უძლურება ჩემს ძალას ითხოვს და უსაფრთხოება შენი მდგომარეობს იმაში, რომ მომცე საშუალება ვიბრძოლო შენთვის. თუ შენ იმყოფები მძიმე გარემოებაში, იმ ადამიანებს შორის, რომელთაც არ ესმით შენი, ანგარიშს არ უწევენ იმას, რაც შენს სულს სჭირდება და რომელნიც გთრგუნავენ შენ, გახსოვდეს, ეს ჩემგან იყო. მე ვარ უფალი, ყველანაირი გარემოების მეუფე. შენ შემთხვევით არ აღმოჩნდი იმ ადგილას, რომელიც მე მიგიჩინე. შენ არ მთხოვდი მორჩილება მესწავლებინა შენთვის. ხოდა დაგაყენე ზუსტად იმ გარემოში, იმ სკოლაში, სადაც ამ გაკვეთილს ასწავლია. შენი გარემო და შენთან მცხოვრებნი მხოლოდ ჩემს ნებას ასრულებენ. გაჭირვებაში ხარ და თავი ძლივს გაგაქვს. გახსოვდეს ყოველთვის, ეს ჩემგან იყო. ჩემს ხელშია შენი მატერიალური კეთილდღეობა. მინდა ჩემთან მოირბინო და ჩემზე იყო დამოკიდებული. ჩემი მარაგი ულევია. მე მინდა რომ შენ დარწმუნდე ჩემს ერთგულებასა და დანაპირებში. მე არ დაუშვებ იმას, რომ გაბედონ და გითხრან შენი გასაჭირი არ გწამდა შენ ღმერთისო. ღამღამობით განიცდი ტანჯვას. განშორებული ხარ შენ სახლობლებს. გახსოვდეს, ეს ჩემგან იყო. მე ვარ კაცინა ტანჯი. ბევრი განსაცდელი მიგემია. მე დაუშვი განსაცდელები შენზე, რათა მომმართო და ჩემში ჰპოვო სამუდამო დამშვიდება. მოტყუდი შენს მეგობარში, ან ვინმეში, რომლისთვისაც გული გქონდა ნაბოძები. გახსოვდეს, ეს ჩემგან იყო. მე დაუშვი ეს სიმწარე შეგხებოდა, რათა შეგეცნო, რომ უფალია ნამდვილი მეგობარი. მე მინდა ყველაფერი ჩემთან მოგქონდეს შენს ლოცვაში. ცილი დაგწამა ვინმე, მომანდე ეს საქმე და მომეკეთლე. მე შენს თავშესაფარს, რათა გამაგრდე ენის ყივილისაგან. თავის დროზე ნათელს გავხდი შენს სიმართლეს, ხოლო შენი სამართლიანობა დაემსგავსება შუა დღეს. დაინგრა შენი გეგმები, დაეცი სულით და დაიღალე. გახსოვდეს, ეს ჩემგან იყო. შენაგებდი შენთვის გეგმებს და მომიტანე მე, რათა მეკურთხებინა ისინი. მაგრამ მე მინდა რომ შენმე დამითმო წარმართო შენი ცხოვრება. მაშინ პასუხისმგებელი ყველაფერზე მე ვიქნები, რადგან ძალიან მძიმეა ეს შენთვის და მარტო ვერ შეძლებ გამკლავებას რამე თუ იარაღი ხარ მხოლოდ და არა მოქმედი პირი. იგემე მოულოდნელად ყოფითი წარუმატებლობები და უიმედობა მოიცვა შენი გული. ეს ჩემგან იყო, რადგან მე მინდა რომ შენი გული და სული მუდამანთებული იყოს ჩემ თვალწინ. დიდი ხნის მანძილზე არ იღებ შენი ახლობლებისა და ძვირფასი ადამიანებისაგან ცნობებს და სულ მოკლეობის გამო უნუგეშობასა და ტრტვინვაში ვარდები. იცოდე, ეს ჩემგან იყო, რადგან ამ წუხილით მე ვცდიდი შენი ლოცვების კადნიერების ძალას შენი ახლობლების მიმართ. შენ არ დაავალე მათი მფარველობა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს. მოგაკითხა მძიმე ავადმყოფობა. დროებითმა ან უკურნებელმა და შენ აღმოჩნდი მიჭაჭული შენ სარეცელზე. ეს ხომ ჩემგან იყო, რადგან მე მინდა რომ შემიცნო უფრო ღრმად შენი სხეულებრივი უძლურებისას და არ დრტვინავდე მოწევნული განსაცდელის გამო. არ ეცადო ჩაწვდე ჩემს გეგმებს ადამიანთა სულების სხვადასხვა გზებით გადასარჩენად დაშვებულს. არამედ უთრტვინველად მოუდრიგე ქედი ჩემს წყალობას შენს მიმართ. ოცნებობდი ჩემთვის განსაკუთრებული საქმე აღგესრულებინა და ამის ნაცვლად
სარეცელზე მიკრული აღმოჩნდი. იცოდე. ეს ჩემგან იყო. წარმატებებისას შენ ჩაძირული იყავი შენ საქმეებში და მე არ შემეძლო მომექცია შენი ფიქრები ჩემსკენ. მე მინდა გასწავლო ყველაზე ღრმა ფიქრი, რათა იყო ჩემს სამსახურში. მე მინდა გასწავლო შენ შეგრძნება საკუთარი არარავობისა და იმისა, რომ ვერაფერ შეენდობი საკუთარ თავს. ჩემი საუკეთესო თანამებრძოლები ძირითადად არიან ისინი, ვინც მოწყვეტილია ცოცხალი მოღვაწეობისგან, რათა ისწავლო მფლობა იარაღისა, რომელსაც გამოწყვეტელი ლოცვა ჰქვია. მოწვეული ხარ უეცრად დაიკავო მძიმე და საპასუხისმგებლო მდგომარეობა. წადი, ჩემი იმედით, მე გავარებ ამ სიძნელეებს, რადგან მათთვის გაკურთხა შენ უფალმა ყველა ჩემს გზაზე, ყველაფერზე, რაც გაკეთდება შენი ხელებით. ამ დღეს გაძლევ ხელში ჭურჭელს, წმინდა მირონით ისარგებლე თავისუფლად, შვილო ჩემო. ყოველი წარმოქმნილი დაბრკოლება, ყოველი შენი შეურაცხყოფა სიტყვით, ყოველი მარცხი შენ სამსახურში, რომელიც გამოიწვევს შენში გულისხმეტას, ყოველი აღიარება შენი უთლურებისა და უუნარობისა, იყოს ცხებული ამ მირონით. გახსოვდეს, რომ ყოველი მარცხი უფლის დარიგებაა. ყოველი საწრეტელი შეგეხება თუ არა დაჩლუნგდება, რადგან ჩავდე შენს გულში სიტყვები, რომლებიც მე გამოგიცხადე შენ დღეს. ეს ჩემგან იყო.